მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენი ალბომის მეხუთე ნახატის თემის შთაგონების წყარო გახდა თბილი ფერებით გაჯერებული შემოდგომა. ნარინჯისფერი, რომელიც წელიწადის ამ დროს ჭარბობს ხოლმე, წამყვანი ტონი იქნება ამ სიუჟეტშიც, რომლის თითქმის დასრულებულ ესკიზს ფურცელზე ხედავთ. კაცვის ტოტს რამოდენიმე კენკრას და ფოთოლს დავამატებ და ესკიზი მზად იქნება კონტურის შემოსავლებად. კონტური გრაფიკული სტილის ნაწილია და ამიტომ ჩვენს კომპოზიციებში აუცილებელ ატრიბუტად გვევლინება. კაცვის მარცვლების ფერში დამუშავებისთვის დამჭირდება ნარინჯისფერი და ყვითელი ფანქრები. ფოთლებისთვის ასეთი მწვანე. ტოტისთვის, რომელიც ნაწილობრივ ჩანს კენკრებს შორის, ეს ყავისფერი. მუქი აქცენტებისთვის იმ ადგილებში, სადაც ნახატი მოითხოვს, მსუბუქად გადაусმევ შავ ტონს. კაცვის ერთი მარცვლის, ფოთლის და ტოტის ნაწილის მაგალითზე გაჩვენებთ, როგორ დაიფერება მთელი ნახატი. ფერში დამუშავების ცოტა ხანგრძლივი პროცესი კადრს მიღმა დავტოვე. კენკრებით დახუნძლული ჩვენი კაცვის ტოტი კი ასეთი გახდა. კაცვის ხე შემოდგომის მზიან ამინდში შესანიშნავი შესახედავია. ამ ასოციაციის გადმოცემაში ეს ფერები დამეხმარება. ცის სივრცეს, რომელიც კენკრებს მიღმა ჩანს, ჯერ მკრთალად დავფერავ. ცისფერს მსუბუქად გადავუსმევ ზღვის ტალღისფერს. შემდეგ დაფერვას ადგილ-ადგილ ამოვშლი. გადავფერთხოთ საშლელის ნარჩენები.
ამოშლის მეთოდმა მოგვცა ჰაეროვნების ეფექტი. ზოგანცა თითქოს მსუბუქი ღრუბლითაა დაფარული. ძირითადი თემის დასრულების შემდეგ მხოლოდ დეკორატიული ბორტი დარჩა გასაფორმებელი. მინდა ის შევავსო ორნამენტით, რომელიც წნულს ემგვანება. ამისთვის დამხმარე ბადის დატანა მომიწევს. ბადის რამოდენიმე უჯრის შევსების მაგალითზე გაჩვენებთ, რა ორნამენტი ჩავიფიქრე. მივიღეთ ასეთი წნული. შუქჭდილის თამაში ამ ორნამენტს მოცულობით გახდის და ილუზორული რეალობის შეგრძნებას დაგვიტოვებს. ეხლა უკვე თავისუფლად შეიძლება ვთქვათ, რომ კომპოზიციის დახატვის ეტაპები დასრულდა. ალბომში შემოდგომის სურათი შემოიჭრა, ხოლო მასთან ერთად სიმშვიდე და სიხარული. სიმართლე გითხრათ, თავდაპირველად სხვა სიუჟეტის დახატვა მქონდა განზრახული, მაგრამ შემოდგომის მზის ოქროს სხივებში გახვეულ ბაღში გასეირნებამ მიმართულება შემაცვლევინა და დაბადა იდეა, რომლის ხორცშესხმასაც ამ ვიდეოში ადევნებდით თვალყურს. ის პირვანდელი სიუჟეტი კი, რომელსაც დღეს განხორციელების იღბალი არ აღმოაჩნდა, მოდით შემდეგი ვიდეოსთვის გადავდოთ.